მადლობა ჩვენთან მობრძანებისთვის და პირველ რიგში გვინდა კითხოთ რომ გუშინ შინაგან საქმეთა მინისტრი იყო პარლამენტში და თქვენ ისაუბრა მან თქვა რომ ეს არის პირადად მისი სირცხვილი რომ თქვენ სასამართლომ ასლარიანი გირაოს სანაცვლოდ გაგანთავისუფლეთ რა სიტყვით ამას უპირველეს ყოვლისა დიდი მადლობა აქ შეგირებილ ყველა ჟურნალისტს ასევე პრაიმტაიმის სტუდიას მოწვევისთვის ამ ყველაფერთან დაკავშირებით შემიძლია ზოგადად ვისაუბრო. დავიწყებ იმით, რომ ჩემთვის მოსალოდნელიც იყო ნაციონალური მოძრაობის ანუ უმცირესობის მხრიდან 8 თებერვლის ფაქტის გახსენება, ვინაიდან ეს იყო დღე, როდესაც ქართულმა საზოგადოებამ ნაციონალურ მოძრაობას უთხრა, რომ ეს მიუღებელი იყო მათთვის და ეს მათ დამარცხებად ჩათვალეს. რამოდენიმე დღის წინ მივიღე ინფორმაცია, რომ ისინი ძალიან დიდ თანხებს ხარჯავენ ამ თემასთან დაკავშირებით, ლობისტებს აძლევენ ძალიან დიდ თანხებს, რომ როგორმე უცხოელ დიპლომატებს მიაწოდონ მცდარი ინფორმაცია და შეიყვანონ შეცდომაში, რომ ეს იყო დაგეგმილი ხელისუფლების მხრიდან და ასე შემდეგ. იყენებენ ყველა ხერხს, რომ საზოგადოება შეიყვანონ შეცდომაში. ასევე ფიქრობ, რომ ირაკლი ღარიბაშვილი ჩემთვის მოულოდნელი იყო პირველ რიგში მისი ასეთი განცხადება, როდესაც სერგო რატიანი, ასევე ძველი თბილისის გამგებელი მელია უსწორდებოდა მომიტინგეებს, მიაყენა ფიზიკური შეურაცხყოფა გიგი უგულავა, რომელიც იქცეოდა როგორც არა ქალაქის და თბილისის მერი, არამედ როგორც ჩვეულებრივი ხულიგანი. არც არიან დაკითხულები აღნიშნულ საქმესთან დაკავშირებით და არც არიან დაჟილები. აი ეს არის დიდი სირცხვილი და მე პირველივე შეტყობინებაზე გამოვცხადდი ძველი თბილისის განყოფილებაში და მივეცი საშუალება მეპასუხა ყველა კითხვაზე, რაც მათ ექნებოდათ. და რას გულისხმობს ის ამ სირცხვილში? მე პირადად ვთხოვ ბატონ მინისტრს ირაკლი ღარიბაშვილს ჩამოყალიბდეს ამ თემასთან დაკავშირებით, ვინაიდან მას, როგორც ფიქრობ, აქვს ძდარი ინფორმაცია, შემიძლია შევხვდე. თუ მას სურვილი ექნება, რა თქმა უნდა, ერთად ნახოთ მთლიანი ვიდეო მასალა, რომელიც იქნება გადაღებული არაერთი ვიდეო კამერით. ძალიან ბევრი რაკურსით არის გადაღებული და რა მოხდა ჩემსა და რამოდენიმე ადამიანს შორის. ვინაიდან მე არც განზრახა მიწევია ხელი და არც ხელის დარტყმას ქონია ადგილი, იყო რაღაც გაწევ-გამოწევა და სულ არ ვიცოდი, რომ ის პოლიციის თანამშრომელი იყო, ვინაიდან ზურგიდან მოვიდა და რაღაც მექაჩებოდა ერთი 20-მდე ადამიანი და შევეცადე თავი გამენთავისუფლებინა ამ ხალხისგან და არ ქონდა იმის კითხვის საშუალებაც კი, რომ ვინ არიან და ამესო. დავინტერესდი, მაგრამ არავინ არ გამცა ამ კითხვაზე პასუხი. და ეს ფიქრობ, რომ არც სირცხვილია და არც პოლიციელზე ხელის აწევა. მე პირადად არ ვარ მომხრე პოლიციელის მიმართ ძალადობის და ასე შემდეგ, და საერთოდ ძალადობის მომხრე არ ვარ და არც მქონია სურვილი ვინმესთან შევსულიყავი კონფლიქტში. მთელი დღის მანძილზე ვცდილობდი მომიტინგეების დაწყნარებას და კიდევ ერთხელ გავიმეორებ, რომ არ უნდა მისცეს საშუალება მინისტრმა გადავიდეს დამნაშავე ადამიანების, ამ შემთხვევაში უმცირესობის და დეპუტატების მოედანზე, არ უნდა გადავიდეს მათ მოედანზე, ვინაიდან ეს ადამიანები არიან იმ დანაშაულებრივი რეჟიმის წარმომადგენლები, რომლებიც 9 წლის მანძილზე არბევდნენ მშვიდობიან მომიტინგეებს, კლავდნენ, აუპატიურებდნენ ქუჩაში ციხეებში ხალხს და მათ დაუჟელობის სინდრომი აქვს. არც ერთი მათგანი არ არის სისხლის სამართლებრივი პასუხისგებაში მიცემული და საერთოდ დაკითხვაზე არ დადიან. აი სირცხვილი რა არის. უნდა მივიდნენ და წაიყვანონ ძალით განყოფილებებში და სირცხვილი ის არის, როდესაც თბილისის მერი საკუთარ კაბინეტში იკითხება. აი სირცხვილი რა არის. მე ვფიქრობ, რომ უსაფუძვლო იყო მისი ეს განცხადება და სჯობს შემხვდეს და ვისაუბროთ, ერთად განვიხილოთ მთლიანად ვიდეო მასალა და ნუ გავაკეთებს იმ განცხადებებს, რომელიც მე არ დამიმსახურებია ნამდვილად. და ასევე გავაკეთე პატარა განცხადებას იმასთან დაკავშირებით, რომ პოლიტპატიმრებმა გადავიხადეთ ფული.
არ ვიცი ვინ მოიფიქრა ეს ჭორი და არ გავაკეთებ პოპულისტურ განსხვავებას, არავის არ დავარქვი, მაგრამ ის პასუხი, რაც ირაკლი ღარიბაშვილმა გასცა, ხო ჩემთვის ესეც მოულოდნელი იყო, რომ ის დაინტერესდება ამ ფაქტით და რაღაც აღიძრება, რაღაც საქმე თუ რაღაც დაიკითხება და კითხვები იბადება ჭორის საფუძველზე. ფიქრობ, რომ არც ეს არის ნორმალური განცხადება და ის კი არა, მინდა აღნიშნო, რომ ციხიდან განთავისუფლების შემდეგ სულ რამოდენიმე გამონაკლისის გარდა, ერთი სამამდე გამონაკლისის გარდა, რომელსაც ეხლა არ განვიხილავ, პოლიტპატიმრებს ნასამართლეობა არ მოგვეხსნა. არც ერთ პოლიტპატიმარს არ გვაქვს ნასამართლეობა მოხსნილი ისევ და ისევ წლების მანძილზე, როგორც ვიყავით კრიმინალები, როგორც ვიხდიდით უკანონოდ სასჯელს, მეპირადად 4 წელი. ისევ ისე ნასამართლები ვრჩები, არადა კანონში პირდაპირ წერია, როდესაც მიიღეს დადგენილება პოლიტპატიმრების შესახებ. იქ წერია, რომ უნდა გამთავისუფლდეთ სასჯელისგან და სისხლის სამართლებრივი დევნისგან. მხოლოდ ერთი აღსრულებული, ხოლო მეორე დღეს, როგორც ყველაზე ცოტა ნასამართლეობა უნდა მოეხსნათ და გამართლებას ალბათ თავისუფალი სასამართლოს პირობებში მიიღოთ. რატომ არ აკეთებს ამას ხელისუფლება, როგორ ფიქრობთ თქვენ? ნამდვილად არ ვიცი, გუშინ უკვე ძალიან მოულოდნელი იყო ეს ყველაფერი და ძალიან მოულოდნელად ვითარდება ჩემთვის მოვლენები, რაც ციხიდან გამოვედი, ძალიან ბევრი რაღაც არ მომწონს და ფიქრობ, რომ ეს შეიძლება გარდამავალი პერიოდის ბრალია და გარკვეული ტენდენციები კი არის სასიკეთო და ერთ შეტყოდი ახალ ხელისუფლებას, რომ წინა ხელისუფლების პირობებშიც, როდესაც სამართლიანობა არ იყო აღდგენილი, ქონდა ფასადური დემოკრატია და სანამ არ აღდგება სამართლიანობა და არ დაიჯებიან წინა ხელისუფლების დამნაშავე წარმომადგენლები, იქამდე ხელისუფლება ვერ მიაღწევს ვერც დემოკრატიას, ვერც თავისუფლებას. ის ადამიანები, რომლებიც წლების მანძილზე შანტაჟი ყავდა, მთელი საქართველოს შიში ყავდა, ყველას ართმევდნენ ქონებას, სიცოცხლის უფლება არ იყო დაცული, დღეს ზიან კუბლაშვილები, ნადირაშვილები, დავით საყვარელიძე, ეს სირცხვილი ვინ არის? ზიან და შინაგან საქმეთა მინისტრს უსმევენ გაურკვეველ შეკითხვებს და ყველა შეკითხვაზე აქვს რაღაც, მე ვფიქრობ, რომ მცდარი შეხედულება, თუ ვერ გამოვიტანე დასკვნა, სიმართლე გითხრათ, მისი პასუხებიდან და რაღაც დამნაშავესავით პასუხობდა მათ შეკითხვებს და ვფიქრობ, რომ მას არანაირი დანაშაული არ მიუძღვის და პირიქით ცოტა სხვანაირად არ უნდა გასცე ამ ადამიანებს პასუხი, ისინი არ არიან პასუხის ღირსნი, მე ასე ვიტყოდი. მაგრამ ძალიან მომეწონა ის ტენდენცია, რომ ვანო მერაბიშვილი არ გვანებივრებდა უმცირესობებთან და განსხვავებულასთან, თქვათ, საუბარს და არ ხვდებოდა უმცირესობას საქართველოს პარლამენტში. ერთადერთი კარგი ტენდენცია, რაც დავინახე, არის ის, რომ ირაკლი ღარიბაშვილი მივიდა პარლამენტში და მოუსმინა უმცირესობის წარმომადგენლებს. მაგრამ გარკვეულ ნაწილში ძალიან იმედგაცრუებული ვარ. მე ვარ სასამართლოზე, მინდა კითხო, რამდენად ადეკვატური იყო თქვენთან მიმართებაში სასამართლო, იმიტომ რომ ღარიბაშვილმა თქვა, რომ მე არა, სასამართლომ დააკისრა მას ეს ჯარიმა და ეს იყო მისი სიცოცხლე. ადეკვატური რამდენად იყო სასამართლო, ეს მე მგონი საზოგადოებამ უნდა განსაჯოს. ჩემთან მიმართებაში მე ვფიქრობ, რომ ის ინციდენტი ონმხრივი იყო და მხოლოდ მე, როდესაც მე დავისაჯე, მხოლოდ თუნდაც იმას ივარით, არასწორი იყო, ვინაიდან მეორე მხრიდან არავინ არ ააჯერდა ჯილი და ბევრად ძიმე დანაშაული მიუძღვით და რაღაც სიტყვიერ შეურაცხყოფაზე ასილარი მომიყენეს და ფიზიკურ შეხლა-შემოხლას ონმხრივი იყო და მოსამართლემ ვერ მიიღო ვერანაირი სხვა გადაწყვეტილება. რა თქმა უნდა, შინაგან საქმეთა სამინისტრო ითხოვდა 15 დღეს პატიმრობას, ადმინისტრაციულ პატიმრობას, მაგრამ რამოდენიმე საათით ადრე, როდესაც დონაძეს უშვებენ გირაოთი, რომელიც არის დაკავებული კვლელობის თანამონაწილეობაზე და რომელსაც მონაწილეობა აქვს რეალურად მიღებული,
Butaro Bakizis, Kuelo Bashida, am Saknis Gagal Bebash, Masu Shoben, Gira Otida, me, acții, organizator obaze, da, ikmumhtari, provocații, zgamo, saprobile și amome potavi, mengoni, samartileni, n-am duilat aric nevoda. Am șemt hoași, picroprum, is aslariani, jari mai o samartileni, da, arunda picrobde, și ne gansa cumeta ministrii rom, upro, cot, histi, da, upro, radicaluri, zomebi unde gaita revine, centan mi martevași, aromel meshua, momitingis, momitingis, tanda ca și revit, vine aici. Meurem care arda zil, arda kithula. Ai sa gans hoved, om? Meu picroprom, unda agum pasuhi, oladam nașavem, da, ide vert helt ho, irakli gari bașuls. Tu i sari șet, domași șepanili, șeuhtet, ertat nahot, sruli masala, romelic, mezgamačnia da. Facebook se ganuat auseb, chems gwerdze, sadats ari kveteba mteli dghis manzilze, aranairi danashauli chemi mkhridan. Da is rom qvela kherkhit tsdiloben, shestomash sheiqvano amis tkmis sapudzols mazlevs, isits rom 8 februlis shemdeg qvela natsionaluri mozdraobis tsarmomadgeneli, aseve natsionaluri televiziebi apelireben im faktze rom Irakli Garibashuma ver shezlo momitingeebis dashla da ramodenime tsutshi Melorvachnadzes es ar gauchirda. Vito Melorvachnadze da Nana Kakabadze iqven araformaluri shinagan sakmeta ministrebi. Es aris ubralot tsakezeba da fikrop am tsakezebas ar unda aqves shinagan sakmeta ministres. Jobs shemxtes da malaparakos da ertad ganvikhilot vinaidan. Sazogadoebashi aris zalyan didi interesi. Arm taurdeba es tema, da picrop, unda daihuros es tema, realurat, ovel schtomaze, da ovel shehodraze, midis antemit, apelireba, da unda daesuas certili, da shehodra ikneba, temis, picrop da sasul. Didi madlova, tu gaptu imeshe, kithobi.